თანამედროვე პროექტირება და მშენებლობა რთული და კომპლექსური ამოცანაა, რომელიც ეფუძნება როგორც ზუსტ საინჟინრო გადაწყვეტილებებს, ასევე დაკავშირებულია მაღალი ხარისხის სამშენებლო მასალების შერჩევისა და გამოყენების პროცესთან. ოქტო არტ ჰაუსის კონსტრუქციული სისტემა დაპროექტებულია იმ პრინციპით, რომ თითოეული ელემენტი უზრუნველყოფს სტრუქტურის გამძლეობას, სტაბილურობას, უსაფრთხო და გრძელვადიანი ექსპლუატაციის შესაძლებლობას. დღეს ვისაუბრებთ მშენებლობის მთავარი სტრუქტურული კომპონენტების, ბეტონისა და არმატურის შესახებ, რომელთა ხარისხიც პირდაპირ განსაზღვრავს კონსტრუქციის სიმტკიცესა და მდგრადობას. ოქტო არტ ჰაუსის პროექტისთვის შეირჩა B40 და B35 კლასის ბეტონი, რომელიც მზადდება მკაცრად კონტროლირებადი პროპორციებით. მაღალი ხარისხის ცემენტი, ბუნებრივი ინერტული მასალები, პროპორციების ზუსტი დაცვა, რაც უზრუნველყოფს ბეტონის ერთგვაროვან სტრუქტურასა და მაღალ სიმკვრივეს, გამძლეობას გარემო ზემოქმედების პირობების მიმართ. მაღალ წნევადობის მაჩვენებელს, რომელიც აუცილებელია თანამედროვე მრავალსართულიანი შენობებისთვის. რაც შეეხება მეორე კომპონენტს არმატურას, როგორც ცნობილია, მხოლოდ ბეტონი ვერ უზრუნველყოფს დიდი დატვირთვების მიმართ ხანგრძლივ მდგრადობას. ამიტომ ოქტოს საერთაშორისო ინჟინერთა გუნდის გადაწყვეტილებით პროექტში ვიყენებთ A500C კლასის არმატურას. მისი უპირატესობები: მაღალი ელასტიურობა და სიმტკიცე, განსაკუთრებული ნაწნავი, რომელიც ბეტონთან შეჭიდებას 40%-ით ზრდის. A500C არმატურისა და B40, B35 ბეტონის კომბინაცია ეს არის არა უბრალოდ მასალების ნაკრები, არამედ სრულყოფილი სინერგია. ისინი ერთად ქმნიან მონოლითურ სტრუქტურას. ეს არის ინჟინერიისა და არქიტექტურის თანამედროვე სტანდარტებზე დაფუძნებული გადაწყვეტილება, რომელიც განსაზღვრავს ოქტო არტ ჰაუსის პრემიუმ ხარისხის მშენებლობასა და უსაფრთხოებას.